უდიდესი მწუხარებით შევიდეთ საინათელი მიტროპოლიტის ხარისადეს ღვთისმიერ მიძინების შესახებ, რომელმაც მისი მიძინების ცხოვრების პერიოდში დიდი ღვაწლი გასწია საქართველოს წმინდა ეკლესიისა და მისი მრევლის წინაშე. ლოცულობ ჩვენი დაუვიწყარი ძმის სულის შვებისათვის, რათა დაიგვდოს ადგილი მართალთა შორის, რომლებიც შეიყვარა უფალმა, გამოხატა ჩვენ და ჩემი ეკლესიის სიყვარულს, სიმპათიას და თანაგრძნობას თქვენი უსაყვარლესმცოდნე მთავრის გარდაცვალების გამო. და ვისურვებთ, რომ ცოცხლად და მკვდართან გამგებელმა ქრისტემ უფალმა ჩვენმა მიაჯოს შვება მის სულს და იყოს იგი მკვდართა ხე დანერგული თანატასი და წყალთასა. და შემდეგ თანაგრძნობის სიტყვით მიმართავს ჩვენ უწვდეს ო თქვენ ინტერესობა და უწვდესობა მის ორ ჯანმრთელობას, ნეობას და დაუყოვნებლად განაგდო თქვენი ყველაცაფულება საქართველოს ეკლესიის, საქართველოს ძეოდ, ეხვით და გეამბორით, მური ამბორით, ინსტიტუტის მიერი ციხო და პატრისებით. ივნისი, 2019 წელი, კონსტანტინოს პატრიარქი, ნესი ბართლომეოს. არის სიტყვა შეზღუდვისა და თანადგომის ჩვენი პატრიარქის მიერ. ჩვენ დღეს ხა დიდ მანაშით დავაშვილებთ კიდე ლოცვას განსაკუთრებულს და დღეს განმავლობაში მისი მოხსენება არ მოაკლება